ამაჯობა, მე ვარ გუგა კოლიკოლია. ჩემი YouTube-ის სახელი გუგა გეიმერი X. მე ვარ აი, ეხა მე უნდა მოვიყო ჩემზე ამას. მე ვარ 9 წლის ბიჭი და დადიბარ სკოლაში. სულ მაგას ესე სამი სკოლა, აი, ვიცი აი რომ აი გავაცებული ხარ და წელს აი ჩვენ ნორმალური სკოლა კომაროვიზა სახლის სკოლა არის როგორ დავარქვა ან ვარ. ახლა და მაქვს კიდე ერთი ხობი და ცურვა მაქვს. როგორ აი ბოდაც და ხან აი ვისურვებ რამდენი ხანი აი არ გამოვდივარ და მამა შენ პიდა რომ აი ალბომს ავიღებ აი სკოლის გაზაფხულს და ისენი აი და ლოდ მამა ყარელი შეიძლება აი მამა იყო ჩემი შემოსული და იმედი ახლა ნახოთ აბა თუ გინდათ რომ აი ჩემი სახელი და ჩემი YouTube-ის ჩანელი ვიტიპონო ჩანაწერეთ ეს ინგლისურად აი გუგა კვირკველია და ამჩივე ამოგიგზეს აი ცოტა ხანი ჭირდება იმის ნახვას აი ჩემ ჩანელის სახელში შედიდა და მე ამოგიგდებს გუგა კვირკველია აი ჩემ ძე გუგა გეიმერი X აი ხოდა არ დაგაწონ და ლაიკი და ყველა მიყვარხართ და კომენტარებში